კვადრე მშვიდობის. შესვენების საათები მაქვს. ბუნებაში გამოველი. Კასტუმის გახდას ვაპირებდი, მაგრამ აი მე ეგ ძურწებია და კალთები ავიკეცო. Sad me duar tsi. Ami datom va tsuso qosvelodebi kholmi akda. Metskai ara adros sokua, tu raga drosi. Ak amodioda kholmi da. Sakatmelo davalage akedan gamom ro gamovzidi aek am adgilidan karebi akda. Tsuze davaqare. Ай, მე გონა პატივი ვიეცი. თურმე დამიმარხია. ესე კაი საქმე მოვიშორე დღეს. მარტო პილასო სიღა დამრჩა. ტყვერ სასრუტი ჩვენ ენაზე. პირიქით. ეს არის ჩვენ მეზობლად სახლი. ამად აი ბაღი სადაც აი ბავშვები თამაშობენ. ეს პატარა სახლი როა. იყიდეს ეს სახლიც მაგათ. მაგრამ არიან უცხოეთში და ამას ვამუშავებთ ხოლმე პატარა ადგილს. და უწყლობის გამო მაინც ახმება ყველაფერი არ მოდის. ეს რატო ისია? გადაჯდომა მინდოდა ეგ და ისია გაფარჩხულიო თვალებს ავალგებსე და კუდა დავაბი ახლა და როგორ იყეფებ? აიგაც დავიღალე. ესე იგი, ექსტრაფიტებით უთოობა. მანდრამდე წუთიანია. და სინამდვილეში იყო 55 წუთიანი უთოობის დრო. არც მეგონა თუ მაგდენი ხანი გაძლებდა. ტელეფონი გაქაჩავდა. მეთქი ადგილი გათავდება, მეთქი თუ რაღაც რაღაცებიც ამაქშიგ და მაგრამ გაქაჩა. ეხა მე ყავა. და ვიდეოს რა ვტვირთა. დავლევ ყავას. დღეს არის შობის წინა ღამე. დღეს მე უფე მობძანდება ჩვენ საკათედრო ტაძარში და ამიტომ როგორც ლიტონიობა, ანუ როგორც აღდგომას არის ღამის თევა. ტაძარში ისია დღეს. ალბათ დაახლოებით 11 საათზე დაიწყება. კლაშა და იოანე ყველა ვარიანტში მიდიან და ამათ არ მგონია მირონტომ ცივა და ვერც გაძლებენ ესენი. აი რა ზივარ ხოლმე და გავტეხე. ეს ცოტა მოკლე კუნძია. შემომებრუნა. კუდა მოვიდე მან. აბა გავიხედოთ სამეზობლოში. წინაზე აქედან ერთ-ერთ ვიდეოში აგეიქავდივარ ხოლმე კრანთან. და იცი დაუმიზნო აი აქედან. და ვიყურები იქით და წინაზე ავალი და ჩემი მეზობელი მოდიოდა სამსახურში მიდიოდა დილით. აი აქავდივარ და იქიდან ვიყურები. გამარჯობა რომ უთხარ, სულ დასწვიდა ყველაფერი. ჩანთა და პარკი ეჭირა ისე შეშინა კარცა. არ მომელოდა როცა თავყავი სოკოსავი თავ. აი ეს. უბნის მაყურებელი ვარ ეს. ვაი. ვაკარი ბევრი ძურწები. წავედი ახლა. ცოტა შავი ქაქანებ და მე ისევ შეუდგები საქმეს. დღეს პური გადავიფიქრე. ლაშა მოიტანა და ხვალაც არა მგონია და შეიძლება ზეგ გამოვაცხო. აი რო გაზარმაცდება ადამიანი. წავედი. პატარა რაღაცები დამჩა სატანი აქედან და საუთო დაუთოვებული და
ლაშა შარვალთა სარჭო და მარემ ავიტან და შევაბინავებ მაგასაც მოკლედ დიდი საქმე მოვრჩი დღეს მაგრამ ეხლა წყალი რომ მოვა იგივე მოხდება დაგროვდება და დაგროვდება ზაფხულში კაია ხოლმე ერთი მაიკა ერთი შორტი აქ კიდე რომ გაიხდიან მე გეკონება რომ თერმა ბატალიონა ჯარის ხალხმა გაიხადა აღარ შეკაწყენ თავს წავედი ახლა გავქრები ცოტა ხანი